ეს უბრალოდ ვიდეო შეიძლება პირდაპირ მაშინ ესენა ეს ბოთლი ბატონმა დავითმა მოგვიტანა და შეიძლება გავხსნა და დავაზიანო. იგი მადლობა, მაგრამ ეს გავხსნა საქმე არ არის. შუშის ბოთლი ეს ბოთლები სულ გამოდიოს. ჩემო არის კამერა. Toda moatea. კამერა შემო. ასე. Moatea sempre toda tigre. როგორც ხდება თქვენ ჩუქდება თქვენ რომ ჩამოგზავნა მოგესალმებით ვიფასო მეგობრებო. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი დავით შემოქმედელი, წერალთა კავშირის წევრი, პოეტი, შოთა რუსთაველის საზოგადოების პრეზიდენტი და დღეს წილადად გვაგებიერება რომ იყო მისი მასპინძელი. წარმოგიდგენთ და გადავსწრებ სიტყვას დავით რომ თვითონ გაგვიცნობა და გაგვაცნობს თავის შემოქმედებას. ახლა ფიზიკურად ვარ ბავშვი, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა ამ წუთას უკვე სულიერად ვარ შესაძლებელი. იმიტომ რომ ისეთი სიტყვა ნახე, ისეთი ადამიანური ურთიერთობას ხედავ მე დღეს რაც აღერთება მასპინძელმა ბატონმა ვიაჩიკოვმა ვაკამიცია ეს მასპინძელი ვიძელი ჩემს ოჯახში თავ. ახლა რომზე ლაბარაკის ეფექტია ის კულტურული შოკი რაც ნახე მომდევნო ნახევარ მსოფლიო მაგრამ ეს მართლაც მარადიული ხალხია და მართლაც სოფიოს დედახალხია. ახლა ჩემი ჩამოსვლის მიზანი და დღევანდელი დღის ორი რამაც ერთი რომ შევხვდი ქართველებს საშიშროებებით ქართველები და მოსამართლეობდნენ და ნახე ჩემი სამშობლოა ხან ჩემი სამშობლო სულიერი ესპანური რომელიც ახალ და მეორე მხრივ ხონდა ის რაც გამიქებული მქონდა ჩემს ცხოვრებაში თუ რა არის რომი და რომის ისტორია და თავისი ძლევამოსილები და თავისი ზღვარდაუდები გენიალური ცვლილებებით ეს ყველაფერი თვალით მენახა და ორივე ვთქვათ ერთმანეთს გადააჭარბა ამ შთაბეჭდილებებმა. ამიტომ ახლა სულიერ მეტია მიახლა რომ ეს კულტურაზე ვილაპარაკობდა შთაბეჭდილებებზე ამას ვერ დაიწერს ვერაფერი და მოჩავარდა ტელევიზიიდან საშუალებები პრესით ამაზე საუბარი, მაგრამ ერთია რომ თქვენ აქ ძალიან დიდ სულიერ საქმეს აკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ადამიანი ქართულ სულს წაიღებს, არამარტო ფიზიკურად ხართ თქვენ აქ, სამწუხაროდ ზოგიერთი გრანდიასი არის, არამედ თქვენ ქართული სულიერ კულტურას აცოცხლებთ აქ. მithumetes ეს ძალიან საპასუხისმგებლოა რომ თანდაყოლ საქმე და ევროპის კულტურის ცენტრი და ეს პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა ძალიან დიდი და თავისუფლება. და ეს სულიერი ძალა ესეთი ძალა რომ მივდით ტკივით რასაც ქვია ემიგრაციული ტკივით და რასაც ემიგრანტული ის ტკივით ქვია როცა გულგაგებიანი ნათება სამშობლოში შეგეძლო თავი და ყველაფერი რაღაცნაირად ამის კომპენსირებას აკეთებს ის სულიერი ძალა რომელიც თქვენ და ეს ერთ-ერთი ძალა არის ხელოვნება რა თქმა უნდა ხელოვნება არის ის ვისაც შეგიძლია მარადიულს მოახლოთ იმიტომ რომ ოფისერ ინტერვიუში მინადლებად თქვათ მესმის რა არის თანამედროვე ხელოვნება არამედ მედიცინა არის მარადიული ხელოვნება ხელოვნებას დასაწყისით ჩვენ ის ვერ გავუძლებთ დროს რა თქმა უნდა ის ვიზუალურად გადაიღება ესა უდიდესი პასუხისმგებლობა სიტყვასთან შეხვედრა ამას ვაკვირდი იყო და ამ პასუხისმგებლობას როდესაც ადამიანი შეიძლება რა თქმა უნდა მას
მცხებზე ძალიან დიდი თვეთი აქვს. ძნელია ბრძოლა, უმძიმესია ბრძოლა, იმიტომ რომ დრო გადის და მხოლოდ თითე დასაწყისებელი შეჭება ქართულ წერილობას, ქართულ თეატრს. თუმცა ძალიან კაცრია, მაგრამ ეს მის უფლებას აღაზრდებს, რომ მან ბოლომდე არ გაიხარჯოს და არ ეცადოს. თუ რა თქმა უნდა, ადამიანის სիրოც რომ მისდიოს იმ გზას, რასაც რუსთაველი ამბობს, რომ შაირობა პირველად სიცილისა და იმიტომ რომ იქ ამბობს, რომ არსებობს მეცი მეგობრებთან დასაწყისებლად, მეგობრებთან სასმენად და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა გაიხსნას. ახლა მე თვალწინ წარმოვიდი რა ცოტას და მინდა დავიწყო ბავშვობიდან რა თქმა უნდა, ჩემი პირველი ფილმიდან მახსოვს პატარა ბიჭი ვარ და სოფელში არის ნადი. ეს ნადი იცით ალბათ, ყველა ეხმარება, რომ სახლი უნდა გადახურონ და მოხდა ისე, რომ მოითხოვა მშენებლებმა და სახლის ყველა დაუხურავი და მოდის უნდა მოვიდეს საშინელი წვიმა და არის მოგონებულია და ეს მეგობრები დაარჩიან ის თვითონ ოჯახის წევრები რაღაც ავეცებს, მაგრამ რაღაც და ამ დროს როცა ვგავარ ჩემ სოფელში არის ტაძარი შემოქმედება მაცხოვრის სახელობის ტაძარი, უმაღლესი ტაძარი. და ამ დროს ჩამოიარა ვიღაცა უცნობმა მაღალმა კაცმა და გახედა ხალხს დასაკეთებდა და უცბად გარეკულო რა ხდებოდა და ვილოცა რომ მერტო ამაღამ კარგი გარი მოიყვანა და მართლაც ნახევარ საათში გარი გამოვიდა ესე თქვარი გამოჩნდა და არ ვიცი მე ის ბავშვობაში იყო მედიცინური გუნდები ნამდვილი ყოფილვარი მაგრამ მე ვიყავ ვიდეო ეს კაცი მე ვაგრძელებდი ახლა რომ მოყოლებ თქოს ტაძარი მიდიოდა და მაშინ ვიგზელე რომ ადამიანის სხვაზე ფიქრია სუცი თანახმობა და მე ეს ახლა გავუწირა ჩემი ცხოვრების კერა ეგეთია ამიტომ უბრალოდ წავიკითხავ სტუდენტობისას მახსოვს ლექსება თვალსა ის სახში წერილებს ხო და მე ერთ დღეს როცა ჩამოსულვარ დედაჩემი რაღაცას კითხულობს და გონიათ სამოს კითხულობს თუმცა ჩემი ლექსიო როცა რაღაცა სტუდენტობის დროინდელი და მე როცა ცეხი გამოდის 100 არის ჩვენ ყოველთვის მეტი გვაქვს წერილი და შევამში და ძალიან პროცესია რა შეახლა და მახსოვს არც ვფიქრობდი ამ ლექსებს მაგრამ შემოდა მითხრა რომ აი ეს უნდა შეიტანო დაჟინები აი ესეთი პირველ ყოფილი ლექსი და ვთქვათ რომ ეს დავწერე რაღაცა პირველ კურსის სტუდენტმა მოხდა ეს წიგნში და მითხარი მამა აუჩალავი თუ დავჭა ანა თუ გამომზიდეთ გარდიდან წენელი საერთოდ შევჩაქენ წელი როგორ ხაровენ შინდები ახლა ჩვენი უშვები ხომ არ გადახევა როგორ ჩანს ჩვენი მეზობლის ბიჭი და ჩვენი სახლი ფიცრული სახლი ყველამ მენატრება და როგორც რმანებს უნდა სინათლე ისე მაგრია თქვენი ასწე Calendar და მოგეცემა გურია რომლის ხალხი და ჩვენთან ძალიან ჩემპიონები ვართ. იმიტომ რომ გაბროვოци ქალაქი ბულგარეთში და ეცახიან სოფლიო დირექტორია რომლის ხოდა როცა ჩავიდა ჩემი მეგობარი ხალხი თქვა მე არაფერი არ მომეცინა. რაც მე გურიაში ვიცი მოხდა რაღაცა. ახლა როჩენის ალეკოს სერტიფიკატი დაწერილი რაღაცა ტიპოს მახსოვს პირველად სკოლაში დავამთავრე პირველად ავწევს სოფლის და წავედ ხარაკასელები და არაბით სიტყვა ეს არის თავისუფლად მიდიოდა თორვა და ახლა ეს არის ამისთან დავლიეთ მე სახში რომ მივედი და დამეწოთ და თელი ხალხი ვერივარ ვერ მაჩერე და
რომელიც იყო ძალიან პოლიტიკური პიროვნება, ასე მომკაცი იყო სამართლებრივად. წამში ვახლავდა იმკაცო მოუხადე სტუდიაში. იმედი ახლა იმკაცთან ახლა ვეუბნები ზიან ირაკლი ასე დამემართა პირველად დავთვერი და მე ტელეგრამა პირველად ახლა მოდია დამახშულებს ამგერა. აბა რა იქნება ბიძია ასე რამ თქვაზე რომ 200 რამ არაც დაასვა. That's what she was saying. That's one that Jenny Filver ყველაფერი უიას უკავშირდება და ახლა ეს შეიძლება ჩავიხედა, რომ ეს შეიძლება ბუნებრივია, შინაურულად ცენტრალს და ყველა რადგან სოფელი ვახსენე, ჩემი და არის ახლა ხოდა ჩვენი საფლავების სულის შეიძლება მიგეკავთ ყველა თვითონ სახელმწიფოებს სექტორებში. That's our economics. Minus. Because Sakaria trained and given. Tangible in heavy Karakakuli. Kishto Batsli, Kurchin, Makarobada, Karinamchu, Swans, Yatakuli. Yahovat Khmelov Dolbambi, Indi, Kandel, Tandil, Chakalda, Makwada, Nestian, Cherekian. Saxashi Dakrafi, Rostis Makra, Samosat, Shashi, Shauman, Mashabi, Edelis, Kalenderis, Dumi, Dalvebi, Shamuso, Vashabi, Hobesat Children, Ekaldafi, Saklavi, Balach, Hamoshileva, Gatwa Lulia, Bedi Artwali, Sakut, Nakutri, Deda Shilova, Takem Sil, and Satvali, Samina Bizarre. Sanchayova, Esgulit San, Sipsaplavia, one of the Sanchayovas, Suta de Lejas from Latvia, Sokhan, Televi, Tatalko, Chalmi, Anzaretan, Tare, Khan, Motseni, Lida, Tamtere, Technisel, Chalmi, Mosaki Khal, Chantus, Serili, Kare, Shanash, Salakhanevi, Sushis Chalano, Chilit Mopines. Elam de Potens, Aneli, Telisman, Algon, Potines, Bashi, Shaupera, Shindi, Surneli, Shvenos, Ushuro, Sheni Madria, Latonitsis, Sureli, Ramzanochitas, Adria, Tauro, Vidao, Me, Nusmali, Amalex, Al Batseli, Chanagze, Shivabas, Rome. Songs in this life, Patrick and Abby, Shenwan Shinalo, Shishwat Bashubas. And the bunch of it, that one that does Sasiamo, never covered the electric Saubas, and say again, the Sats, God knows if it is that, so that Manambe, Rekan konda urtiertuva da, davixena პირველ შეხვედრას მე და ნიბაძესთან. რამდენჯერმე მივედი მაშინ წერათი კავშირის ხელმძღვანელი იყო და მიანქალი აღნიშნულდა დაკავებული და მე მოვარკვევ რომ ჩოხატაურიდან ვარ რაღაცა წერილი მომატანეს მეტი და შემიშვი მასწავლებელი. შედიოდი ხა. რომ შევედი და თავში და ასეთი რამბოლოს იყო და კურსეს ჩავდა. ხოდა Ну, это же мы видели, что это. А все, что было, что было, я думаю, да, это как вот это. Что-то, я хочу, что там, да, ну, там, даже вот это. Я хочу, что это вообще, я хочу, что это, А что я начну делать? Куда? Когда шалах это говорит сам, это шахеда, а это улику куда? А сейчас это я.
ერთი როგორც მიყვარს, მეორეც მიყვარს და ვიღანა მიყვარს, რომელი მოიყვანო ცოლ. აი არის ხელი ჩემი ისა, რა ხათაბალა. რა გავაკეთე? ხო და ამ უბედურ ხეში ვარ და ახლა ეს დახედა ამბებს უყურებს და დაილაპარაკა. ამაზე არც მე მიყოდი უარსო. ახლა ვფიქრობ და დავწერე და დაიწყოს ისე. ხოდა ახლა უყურებ მინდა გამნახო შემოხანდა ცეთი. ასე, ხო? წამომწია ასე რა დავწერე, ახლა რაზე არა გვაქვს და მეწერა ურის იქონო გონია ორი პატარ ძალია დაგოგმანობენ ჩემ ძველ მამებში. აი ეს ორი სიტყვა შემოხანდა. ხოდა დაუძახა მე მედია კახეთის. შეწოდინა თავი. ხოდა მეგობარი გახდა ჩემგან ამას საერთოდ დაუძახა მედიკოს და ემინება მედიკო მოდი აგეროთ ამოვიდა შემოვიდა გამოიცა ხასარი შემოვიდა ეს მედიკო და მედიკოს აღეჭანებდა გულიდან კაცს ხოდა შენ რო გიწერია უფრო დაწერო რაღაცა წერილი რო საქართველოში მოწოდებული არისო არ არის მაგრამ კაცი სხვას ამბობს აგერ კაცი ჩამოვიდა და ორსოს იქოს რა ვთქვა ხოდა მე ამოხარა კაცო მე ხმარი მყავს ორი შვილი მყავს მე მოგიწევ გამოვადგები ახლა მე ვუთხარი ვიდიხი ახლა სხვა მე ჩემი ამბავი საქართველოს გაიგებს ნაჭირა იმადანია თექნიკების ვიჭირათა პერსონალის დესლექსი ახლა მე ვუთხარი ბატონო და დანახმდა ერთი გავიდი ამოთახიდან გაბეჭვა ისაა ზაბეჭვა შეიძლება ერთი გავიდი ამოთახიდან ხოდა მოწამოწობა ისე რომ წახვალო ხარ არ მე ახლა მეუბნება ასე შეგიყვას თუ შენო ეს ორი გოგო ნამდვილად იყავსო მაშინ არაფერი რა არის შესაძლებელი დაწერა იმიტომ რომ ქრისტოსანი დაიწერაო ერთი ხალი უყარდაო შეთასო და ეხლა გიგრამა დაწერა შენ ორი ხალხი ხოდა თუ არ გიყვარსო, მაშინ ყოჩახო, რა არ გიყვარსო, იხალო და დაწერებს. ახლა დავფიქრი და ერთი ახლა გიყავდა. ზმაგაცი, ის სიცოცხლე და მიუტანი პოემას სპილოებს. უყურია ბატონო შენ, კაცო, განშუთალო სპილო, თვალე დაგინახება. სპილოებს რა სპილოებს პოემაზე, რა სპილოების დიალოგი. სპილოების დიალოგი დაწერა. ხოდა რაიცი შენ ცერტო და მეჩდა რომ რასაც დამიცი რაც ნახეთ უნდა დაწერე. ანა ციმაკლეცი მორა. ეს ყველაფერი ამოდიოდა თავში თან ახალ თავში გულობდა. ახლა ბატონო დანს რომსა დამიბეჭდო ორივე მიყვარს. დაიხახალა და დააწერა დაიფიქროს ფიგურსავე მომეში. ასე კაკაების და ეს სიდავიდა. გულწრფელობა და ბატონო რაცა დაინახავი ეს და ავისწავლოთ წეროთა ავტოსიც და წეროთა რა ეს ტექსტი როგორ შეიძლება მაგის Sergiu Çolak'ı şimdi bakıyoruz. Kadavşi maşin. Abi, Ertuğrul, abi kam. Ömer Sergi Kalbakan. მე ვხედო? რა. იგანაკო მე ვხედო. რომელიც ესე იგი ძალიან პირობების გამო მიგრაციაში და წასვლას ჩასთან მომიწევს. წერილი მეგობრებს, ყველა ღიმილს თუ წაცხენით სიცის, მაგ ლურს თვალებში ცრემლი ამხელდა და დეპრესიით შეჭრილ ამაში არც ეს სახელი დილა გაკეთდა. ერთ მეგობარო ნევსი დაიგებს, დრო ჩამოწერს წარსულს ვალებს, დედებს საფრთხეს ახლოსებდნენ.
ნიშნად ეკლესია გამოვიდარებს. წელი ხო ყველა არ შეგაშინოს. ძველი მახილი ჩაიხრინებს. ხან ძველი ევას თოვლა ტანიხარ. ხან ღვთისმშობელი ჩემცი ქვითინებს. უნდო ანწყო გორგონას შხამი, შენცი რომ დგას და სევდას არიგებს. ისიც არიცი აღგული ჟამი. ეკლებს გიფენს თუ ფარდაკს დაგიგებს. სხვაზე ცისაკენ ნუ ვიწევს ფიქრი. თუ შენს თბილგუდებს თილი ეცემა. თუ შობელმიწის ბებერფეს მოწი ეწოდებს. თებიც მოგეკვეცება თქვენ აგიხებთ. თქვენ ხდებით. თუ მაინც წახვალდა პირზე ვის, გაგაგვიძებენ სენის ვირთები. გაგახსენდება პირკერა დედის, გაგახსენდება და პირდები. მე ბევრჯერ მოვყვი კონვერტან ომში. გასისრული ვისრით პერდები დამეცა სულელი პოეტთა ჯობში. მორჩილ ხოსავით მივხეტები, მე დილის პირზე ვდავდი ყვავილებს. უძლევდი 1000 ეშმას და სენებს მე საქართველოს ჩამოშვა სულში და აწიალებად არც რომ ასვენებს. ყველა წასაღებს წაიღებს ხარი, ზენასთან ალბათ ყველა ხმა თulis უკდავების წინ უამჯობოდ დავა და ტყეში დაჭრი თელი თქო. ახლა კავშირის სკოლებიდან ერთ ეპიზოდს გავიხსენებ და მე შევხედოთ რომ მე მოგწონს თამაშის ძილოძესთან ახლა ისეთი მოვიწოდე ესეთი სიტუაციები ფერმერთა კავშირის მოსმენე შეიძლება ყოფილიყო თამაშის ძილოძესთან მაშინ ლიტერატურის გაზეთის რედაქტორი და შევიდა ერთი მოკლე კაბინეტი ესეთი მადეპოტი ხალხი და უცხო ლექციებოდა დამებითო გამოწვევად პროცესი თამაშ ახლა ამხანდა უცხო მეორე ოთახში შემოდიოდი მეორე კაბინეტი კონტაქტი ხოდა რაღაც ერთმა მიანიშნა რაღაცა და გამოვარდა ეს კანი განერგებული. აბაზეული სამაკატრა თამაშმა ეს როგორ მაკატრა თამაშმა პატროშან ხალივალ ეს როგორ მაკატრაოდა რომ გამოვიდა და წავალახავდა ჩასულ ჩაკერთან მიჩიდა. რომ ამან ასეთი რამ გამიკეთდა. ეს ხალივალ მეგობარი მოვიყვება. კონსულტანტი იყო და ხალივალს გამოწერდა. ახის ჩექა ბატონო რატომ და ამას გადაუჩინა იმას ვერ გადაუჩინა მერეს ამბობდა რომ სარგოვები კაცებსო და არა ბატონო თქვენ წელს კავშირი მოხდი ვაღა როგორ გეღონა ესეთი მოსწრები რაღაცები და ახლა ჩვენ ბატონო რომ ვიძებდეს ერთ ლექს კიდე წავიკითხავ გავხსენე ეს არის აღსარება მანიფესტი ახალგაზრდობას. ჩემი შვილი, ანკი მამა, ჩემი ცოლი, ანკი მე, აი ყოფის შავი დრამა, აი ფიქრი ვარ მე, საფარელი სიზმრებს სახვა, ახლა ვიცი სვისია, გულმამწარეთ ეჩხი მოკას მიხვება ნისია, წლები ნამდვილი ლექსებს შეფარებული, სულ ყოფილი. სულაბუდარი და შეყვარებული. ზეცა სულის გუმბათი და მიწა ხორცის საკადარი სოფლის გზაზე მოხუცი დედის სილუეტი გამხდარი საგამზრალი და ზაფრული სამხარიც მილია. ახეთუ ძღერს გაზაფხული ხით სულს სიკვდილია. ჩაათოვებს ტრიხონ ახსარებას ლექსება მოძალადი ხალიდარა ბუზაღარ გეშვება გაპატიეს გალატი და ერთგულება არაფრი და თავს ირთო, სხვა შერჩერი რომ ნახავი არაკი, სისხლებს ბეკონდება თეთრი მუხლის თავები, ბერდები და ცხელ არმურში მერამდენელი დაები, ხოფუსხელა თინეიჯის ხინძოა მწარები, რაცინა, მოინელებს საქართველოს ეიჯიზმის ბაცილა, რისპები, ამფიბრაკი, ანდა თუნდაც დაკბილი, სტრიხონს აღსჩობს ლექსის კალში ყოჭლი, რითმა გაჩრილი, ხეიბარიათ სამშობლოაც, ლექსი აღმდა, ზედაზეზე ცალთუ, სამოთხეში გაწვიმდა, ვერ ლიბი თუ კლასიკა, ობი ადევს ამ ბოდვებს, მეტის ადალო საქართველოს არ ხონდეს, ლექსი უნდა დაიბადო,
ლექსი უნდა გათავდე და ვინც უნდათ რომ მე პირველიდან ათამდე ვიზეც უნდა დაიღვიძონ შედევრია გენია მას ვერავინ მიიტაცებს რაც უცილოდ შენია ნელა მიშუშტება გასისყრული წესები მოდის ახალგაზრდობა ლოცრომ დაგლეჩს ლექსები ადრეალის პოსტვალზე ბინდის დაკვრა ჯერ ლიბრის ჯერა თქვენი რითმის და ჯერა თქვენი ვერ ლიბრის და ურჩუმრად ტოვებენ შევერცხლილი მამები მიწას უერთდებიან ზეცდა შესართავები ვაზის ფესვი ლერწაკო ერთად ამოვთავდით თქვენ ხმაურში იზდები ჩვენ დუმილში გავთავდით უცხმოდ და უმაჭარლო აღარც ვირვარ ცოცხალი ან სამშობლო დამიდუნე ან მეც მათთან მომკალი სხვაზე მეტად ცოდვილი და სხვაზე მეტად წმინდანი ხავს იმდენზის ვაკვირდები ბოლოს ვეღარ გიცანი არა ცოლო არა შვილო არც გოძის საშიშველო ამ ჩემს წრემბულ აღსარებას და შენ განდო გიხვერო აბა თვითონ ჩამოვიარეთ ახლა ქალბატონს ლაკარია შენი რეჟისორი არის თეატრის ასევე არის ქორეოგრაფი რომელსაც ჰყავს ქორეოგრაფიული ანსამბლი და რადგან დღეს ასევე ჩემთან ერთად თქვენი მასპინძელი არის და თითოეული ანსამბლის წევრიც შესკვებით არის მე მინდა რომ ქალბატონმა ლალიმ ერთი სიტყვა გითხრას რა რაღაც ლამაზად და გემრიელად ძალიან გამიხარდა თქვენს გულობა რამდენი ქართველი მოსამართლე ჩვენთან მგონია გულიდან საქართველოს სურნელი ჩამოდის იქიდან და ჩვენ მომგადლებნიერი ვხდებით ჩვენ მალე გვექნება პრემია თქვენასწორებო დაგმობაზე ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებთ ისე ქართველებისთვის ჩვენი კულტურა ჩვენი ფესვები ჩვენი დაწესებული არ დაიკარგოს და სწორედ აი ეს თეატრი გვაძლევს ამის საშუალებას იმ მეტყველებას იმ კულტურას იმ ადაწესებს იმ გურუს და იქნება თუ იმენია რა ჩვენ დიალოგის კონდას შემდეგ არ მივიწყებს ჩვენს ენას ჩვენს მხარეს და ორმაგად გვიყვარს ჩვენი საქართველო მე პირადად ესეა ემიგრაციის შემდეგ სულ სხვა შეხედულებები მაქვს ჩემს მშობლიურ ქვეყანაზე და გულმტკივა ყოველთვის დაგდით და მივსურვებთ მაინც ალბათ ყველაზე დიდი სასჯელია ადამიანისთვის ემიგრანტი მაგრამ აი ეს გოგობიჭები რომელსაც განხედავთ დღეს ისინი არიან ჩემი სულიერი სამყარო ისინი ყველა ენერგიას მოაწმებენ და ქართველმა პირველ რიგში ყველაზე დიდ ენერგიას ქალბატონი ლიამას ისურვებს. ჩემი ენერგოვანტი. ეს მეცნობს ენერგია გარბოდა და მე მივიდა. რაც ალბათ უხასიათზე მიყოდა მომდა. აქ ისეთი განწყობა ხდება. და თუნდაც თითოეული მომენტის რაღაც გონანკელი რაღაც დავდით. თეატრი ესეთია ყველა ერთმანეთს მოხდებით და იმ განწყობას უცებ წავშლით და ყველანი უერთდებით იმ ხიარებას და შემოქმედებას, რასაც ქართული ფესვი და კულტურა მე კიდევ ერთად აირჩიეთ ჩვენ თეატრალური დასი და ეს დავაყოთ მაგალითად შესაძლოა შეიძლება პრემიატები გავუმატოთ. ირგვის შემოკლებული. აკრებული მაგალითად. ისე არის ეს მძიმე აკრები. ერთი მოწდეს. უკვე რაღაცნაირად მძიმე შეიძლება და გულში რაღაც
ხდება ის ცურა, რაც ზემოდან იწევდა. ეცვალი ამის ხეთქმა მადლობა შეგიძლიათ თორას თვითონაცო ასე მსახურებასაც შევხვდათ ხალხთან თქვენ თავადანო გასაუბრებით. მე მადლობა ინტერვიუზე ინფორმაციას გადავიღალე. აი ეს სულით და გულით ხართ ჩაგმული და ხალხში ჩვენ ხელით და ჩვენი ფანტაზიით მიხდოდოს. ჩვენი მოკრძალება ასე ვთქვათ, ყველაზე საინტერესო რა არის ქართველებთან ისინი ცნობილი მსახიობები ჩამოდიან ჩვენთან ერთად და აი მოყავთ მსახიობებთან ერთად თამაშობენ. ეს არის მართლა შესაძლებელი და მიხარია მოგარ გენერირება და სამაგა. ამიტომ ყველა ქართველის ვიზიტი ჩვენთან არის დიდი დასაფასებელი და როდესაც იქით მადლობას მოგზაურობისთვის. მადლობა თქვენაცაც. აი ცუდია რომ სპექტაკლს რესპექტით, მაგრამ ვიდეო ჩამოწერებს ამბობთ. გაუგიარე რაში რო იყო რომში გურიის მაგირი და მოგზაურე მაგრამ გააქვს გაცდა იდეალი. ძალიან კარგი გასა ამ ოთხის ადამიანებს მათ კრებს ენას მოსწრებულ ენას და მეც ჩვენს ამას ვთქვაზე. ყველა ხარისით ერგება თავის როლს და იმედია პრემიერაც წინომეც ჩაიდეს. ლექსიო. ყოველთვის ვამოყოლე ერთ ჩემს სავიზიტო ლექსს და შეგვიძლია სიმაღლე განსაკუთრებით შეიძლება. კეთილწოდით და მათ შორის ორს ესე ვთქვათ, ერთმანეთს გაგვეთილებს თანხმობა ამ შევარიყო შემოგვიყვეთ. ისინი მივიდნენ სამში. ეს საკუთრო საერთოდ დაფეცე. ნუ ეს თქვენ მოგესალმებით, თქვენ სახელს როგორმე ვოპულარიზებთ და შუღლების რეგისტრაცია ახალი შაბათი და ხო. ზოგადად და მოკლედ ეხლა ბოლოს ეს ქონდა შეხვედრა 42 წლის იუბილე ქონდა. 42 წლის იუბილე ქონდა და შევხვდი ამ ჩემს შეყვარებულებს ხოდა რატო არ გამოვყენო ანაც ამ მეორეს ვთქვარი მომწედა თქვენი მესამე ეს თქვენია თუ აი ჩემი არის მაგრამ ჩემზე ვიღაცას დაუწერია და სხვათა შორის როცა პირველად მიმიყვანეს ოჯახში მეგრების გაუყენდა იმიტაციის და ვაიული იყო სანამ მომძებნებდნენ და იქორწინება დედამთილმა შეიცხადა უი არტისტის თვალი შემოვიდა ისე ჩამოყარე ყურები და ისე მეტყია გული და თან იმკოჯგუარენია აი მეგრული გამოთვლა ცეროდენაა რა ჩემს ასე დამაკნინა ყველანაირად ჯერ როგორც მსახიობი და მე როგორც პატარა ფიზიკურად და ჯერ როგორც მამალი ჩემს ხო და როცა უკვე სტუმრები და გაშალეს უფრო და დამდეგი და ჯერიდან და ჩემს თუ ეს ძალიან გუჯი გამოვიდა ხო არის მოგიხოდა ამცინებდნენ დაგერული ხარ. ჩემი ბრალი ხომადან მოკლევა და რა ვქნა. გადავწყვეტე ვინც დამცინოს ნაჭერ რა ვქნა. რამდენჯერ დამცინებია თო გავხდი მაღალ.
მაღლისადმი ბრაზი ჩული რამდენჯერ ავსებია მაგრამ აბარას ვიზარ ასე დავწერა ბოლოს მივხვდი გამიწევა რომ გაიარა თუმცა ჩემი განადება სამწუხარო კი არა ბევრ საქმეში პირიქით ძალზე უკეთესია აფსუს ავიღალ რა ყველა მივესია კითხეს მაგრებს კამერებს გადმომგარებს ემიდა ერთი ჩვენი დათქმა მოისია ჩვენ დაბლები რომ არ ვიყოთ მათ მე შევლებოდა მათი აღმოსტანობა სიდან გამოჩნდებოდა ვერ მაღალში უსაბალში სიტუაცია აბა ხანცში გოჩება რასაც იწევს ფინეროძებს გამოხავს მაცხადმატიერი ნაგაზი ხოს გადაყავს მაინც ხშირი ერთი სიტყვით მაღლა ყველაფერი ცხადია როდესაც გზაში მივხვდით დაგელაპარაკებით, მოსაკეცი მეტყვით, 6-ად მოიკეცეთ. მოხრა მაინც არ მჭირდება ვინმეს დასანახავად. მუდამ თავაღერილი და გამართული გახავ. მეხი და ქარიშხალი ყველგან მუხებს დააჭერს. ხოლო ალახულახის ვერაფერს ვერ დააკრავს. მაღალი ხარ თუ დაბალი, კარგი ყველგან კარგი, მაგრამ მაინც ამჯერად ხოდა როხაიბი შემოძლებდა და მივისწრე აღარია მოგლედა კონკრეტულად მოუწვა გადავცეთ ხალბატონი თამარ შაშიაშვილის პოეტს ასევე ჩვენი თეატრის მსახიობს პირველ რიგში ძალიან მოხარული ვარ გამიცანით Facebook მეგობრობა გვაკავშირებდათ და ასეთ ვიცოდი თქვენს შესახებ და თქვენი შემოქმედების შესახებ და ძალიან მოხარული ვარ ეს რომ დიახ ჩორტი ერთმანეთს. ხათა გიხართ ჩემს ლექს. სულელად ვარდები კურს და სიმბოლებს. თუკი არ მიყვარს სვის წრემლებზე უყუროთ კარ. სულელად თუკი არ მოგვჭირდება რაიციან ჩემი სიმდიდრე, რაიციან გულწრფელობის ფასი და წონა. რაიციან რომე ქუჩა თავადვიშვილე იქ ჩემი სულის შესაფერის უყველადოა. სულელად მთვლია, მაგრამ ვიცი გამაღმერთებენ რომობა ვიცი გული მიგრძნობს გვირგვინს დაწნია და სულებ გოგოს გიჟის კატოს ჩამოახსნია. სულელად მთვლია, გონიათ რომ ნაცარს მახარია. რადგან ღიმილში ვიკარგები მთელი არსად. სახლი კი არა, პოეტების ქუჩა მაცვია. ყველა სიმდიდრეს მოჩება, ჩემი სახელი. შეზედაკარი არ ხდება. სულელადაც მთვლია, სახლი მიანვარ, კიდევ კარგი თინათინია მალი ყველაზე უკეთესი სახელია ბრილიანტზე მეტად ფასობს თამარი ხოხია. მაგაზია შემოძვით ასევე ეხლა ჩვენ რადგან განსაზღვრული გვაქვს აქედან გამომდინარე მე ვიტყოდი რომ სიტყვა გადავცე ჩვენს ადმინისტრატორს ლექსს არ წერთ თქვენ, მაგრამ თქვენ საქართველოს ისტორიაზე კი ბატონო აქედან გამომდინარე ორი სიტყვით გითხარით რა თქვენ საქმიანობა და პირადული ცხოვრება და რაღაცა დაგვარი. პირველში დავიწყოთ იმით, რომ ძალიან სასიამოვნო მითის ჩვენი შეხვედრა. ეს მაგალითად ძალიან კარგი შეხვედრაა. საინტერესოა თითოეული ქართული შეხვედრის გასაგები. ეს არის უნივერსიტეტში და არაერთი საინტერესოა ვფიქრობ, რომ უმნიშვნელოვანესია. რატომ ავწმე ძალიან მოკლედ შეიძლება. მე ვსწავლობ მესამე თაობა იწყებს გადადგას და იზრდება უკვე ემიგრაციაში. ეს არის თავდაპირველი
მესამედია ჩვენი შვილები, რა უამრავი ბავშვია, დაიბადა აქ შედიან სკოლებში, ბაღში, სწავლობდნენ და ყველაზე გულდასაწყვეტი ჩემი აზრით ახლა ის, რომ ამ ბავშვებს არავინ მოუყვება გადამშობლებისა, გარდა ოჯახისა, გარდა უახლოესი და ემოციისა, რომ თუნდაც ვერ იყოს სწორად. არავინ მოუყვება ვიქო მახარებასარი, არავინ მოუყვება ვიქო გიორგი წმინდანი, არავინ მოუყვება ვიქო მოცის საუკუნის ეცხარის საუკუნის ეს დიდი მიმდევრული ქართული წერილები, პოეტები, თანამედროვე ლიტერატურაზე ხომ საუბარიზებია და დარჩენიან ყველგან მხოლოდ ინტერნეტში გასული ინფორმაციის ამაღლა და ეს უკვე ძალიან რთულია ინტერნეტიდან ისეთი ინფორმაცია მიიღება, სწორედ რაც გულისხმობს ახლა გაინტერესებს, იმიტომ რომ სწორედ გაჩქარებულია თითოეულ დაახლოებით 5-7 წამია და ამაზე ვინც ადამიანი აღარ და ქართული შემოქმედება, ქართული ისტორია, თუნდაც ქართული ენა, ხო, ანუ არის ესეთი ადგილი, რომ 3 წამში, 5 წამში ამ ვიდეოდან მიიღება. ამიტომ ვისურვებდი მე თქვენაირ ადამიანს ჩვენთან ერთად. ვისურვებდი მე ქალბატონი ლაურა დაიას შემოქმედებს, ქალბატონი ლიას შემოქმედებს. მე ჩვენ არის რომელი ადამიანების თავიანთი ბაზაზე და ხელებით ეს ბაზაზენა ამიუსადები და თუნდაც ქართულ საქმეს გააკეთებენ, მაგრამ როცა განმავლობაში საუბარი მაქვს კიდევ უფრო მომავალთაობაზე, რომ ამ ყველაფერს ხოლმე როგორც უძველეს ბოლო აღწერა, რადგან ის ადამიანები, რომელსაც შეგვიძლია სკოლებში, ეს ბავშვები, ის იტალიის, რომის, იბატონო ძალიან კარგი მსოფლიო ისტორია, მსოფლიო შემოქმედებას, მაგრამ აი ის საიდანაც მოვდივართ და თუ გადავართ ჩვენ თავიდან ბოლომდე სამწუხაროდ მხოლოდ ჩვენი პასუხისმგებლობაა და მე გამოვიყენებდი ამ ეთერს თუ სადმე გავარეს როგორც სიუჟეტი, რომ აი ხშირად ხსნილია, რომ ემიგრანტების გულში მდგომა, ემიგრანტების დაბრუნება იცის და ემიგრანტობა საჭიროა როგორც მე ჩემი აზრით მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ემიგრანტები ერთმანეთს მართლა უდგანან გულში. ყველა ქვეყანაში, ყველა სადაც არსებობს ქართული საქმიანობები უდგანან და ვისურვებდი და ვითხოვდი, რომ ემიგრანტების მიმართ გამოწვეული ხელი ტელევიზორში ნათქვამი ან სტატუსად დაწერილი ლამაზი სიტყვები არ იყოს. და ვთხოვდი ხელი გულით, რომ აი ეს პრობლემა და ამ პრობლემის წინაშე დგას ქართული ემიგრაცია, დღეს რომ მესამე თაობა იზრდება უკვე ემიგრანტების და საფრთხეა ძალიან დიდი, ისედაც ამ პატარა ქვეყნის შვილები ვართ, რაოდენობით ვართ მithumetes, რომ ჩვენ შვილებს და მათ შვილებს ხო საერთოდ, რომ ქართული ენა და კულტურა თუ მშობლებმა არ ევასწრებს მხოლოდ საერთოდ გამოიძიება მეხსიერებიდან და ვითხოვდი, რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა იქნებ ყურადღება მიაქციონ ამ სფეროს, არაერთჯერადი გრანტებით, რომელიც ძალიან სწორი მადლობა, მაგრამ ძალიან ცოტაა. თითქმის 40 ქვეყანაში მოღვაწეობს ქართული საფრთხე და 40 ქვეყანაზე რაღაც 300,000 თუნდაც 700,000 ლარი კი არ შეუძლია ამ ქვეყანას, მაგრამ არ არის აუცილებელი რომელიც გრანტების შედეგად ხდება დახმარება. ვითხოვდი, რომ უფრო მეტად მივაქციოთ ყურადღება იმ საკითხებს, რა საკითხებიც აუცილებელია, რომ ეს ქართული წერილობა, ენა, ამდენი სარწმუნოება, განვაცხადოს და განვავითაროთ. მშობლების ვალია, რაღაც მშობლები გააკეთებენ და გავაკეთებთ, მაგრამ არანაკლები ვალია სახელმწიფოებრივი სტრუქტურების. თუნდაც ავიღოთ, რომ ჩვენი თეატრი თავიდან ბოლომდე მოვაწეოთ ჩვენი ხარჯებით. რეჟისორი ქალი მზადდება ჩვენთან ერთად, რომელი ქალბატონიც მისი CV-ო წავიკითხე შემთხვევით, იმიტომ რომ რაღაც საერთო საქმეს ვაკეთებდი, ხა შევაწყოთ არავის ვახერებ, მაგრამ ზოგს შეიძლება იმხელა წიგნი არ ქონდეს საკითხული, რამხელა CV-ს ქალბატონ ლარი ნატალიას გააჩნია.
დღეს ამ ხელა რეჟისორი დავიდა ქართული თეატრი დაარსა, უკვე დაარსა, მესამე სპექტაკლი იქნება. ეს ნიშნავს, რომ დაარსებულია და დღესდღეობით ისე ჩვეულებრივ ემიგრანტულ სამსახურში მუშაობს სამზარეულოში. რატო? აი აქ დავეხმარო, თუ ვინმეს შევეცდები, რომ მივაწვდინო ამ ჩემი სიუცით სარგებლო ამიტაბზე ხმა. მადლობა და დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ, რომ თქვენი შემოქმედება აგვიზიარეთ რაღაც ახალი მოვისმინეთ და ძალიან მოხდება, ძალიან მომწევნა. თქვენი შემოქმედება მადლობა რომ ჩვენთან მოსახარეთ და მესიამონება თუ კიდევ ერთხელ გესწავლით, მესიამონება თუ თქვენს ორგანიზაციის წევრებთან ერთად გესწავლით. რომ კიდევ მეტი ქართული შემოქმედებითი საღამო და არა მხოლოდ საღამოები ჩავატაროთ ერთად და აი ესე ერთობლივად ამ აგურების შენება დავიწყოთ და სამივე ჯამში იქნებ მე კეთილმა დაფისებულმა ადამიანებმა უფრო მეტად გამოიხედოს ემიგრაციის კედი. სპიდოდავთ? ეხლა ერთს მეცდაგი გითხავთ. თუ არ გეწინება. პერსონაჟი ისე შეიძლება პერსონაჟი. ეხლა ისე ერთად გითხავთ, ამჟამად მეცდაგი ისე ახლა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ახლა შეგეცვალეთ ჩვენ აქ საქმიანი შეჭრილი გვაქვს და ცოტა დამაცადე რა საჭირო. ქალბატონო კალი. მეც ამდენი წელია ემიგრაციაში ვარ და სხვათა შორის პირველი ბრძანდებით თქვენ ვის პოეზიასაც ემიგრაციაში მობრძანებული ადამიანისას ვეცნობი, რადგან ამავე ყოფილა. ძირითადად მართლა არავინ არ ყოფილა, რომ ჩამოსულა და მისი პოეზია და მისი შემოქმედება ჩვენამდე მოედანა. ეს პოეზია იქნებოდა, პროზა იქნებოდა თუ რაც იქნებოდა. აქედან გამომდინარე ჩვენ მეწელია ახალ მეც ვარ 6 წიგნის ავტორი, მათ შორის 6 წიგნიდან არის 4 პროზა და 6 რომანი. პროზიდან გამომდინარე მოთხრობები, ნოველები და 6 რომანი. ასე თამაშები, რაც გაიგეს ამ თარში მუზის მაგვარი და ხარკვანი იქნება. ასე გაიგება. აგერ ჩემი ქალბატონი რასაც ამომალებს გამოხანდაგება ურები მადლობა არცეს ვატარდა. მთელი დეკორაციები რაც გვაქვს. თეატრი საკუთარი ხელით და საკუთარი ტყეში მიდის და ჭრის იმასებია. ხოლმე სპორტსა უჩერდა ამბობენ. აფრიკაში ხოვარი ცოდი და ამასობაში და ამდენი ხნის ამოსულა რა ჩემი სამშობლო. კი ვარ. და სულის ტკივილამდე ვიყივა. იმიტომ რომ ჩემი შვილები გაიზარდნენ, გამბერდნენ და დღეს იმიგრანტები არიან. მაგრამ ტკივილა მიდირება და ბევრად არ გავაგზავნე ხო ამიტირებ. და ხოლმე მეცადე. მაგრამ ხარდეს ამოი. ჩვენ გულს სინებიში აწყდა. დაუმართავი რჩებაო. ამდენი უპატრონობით ლამის სამშობლო ხდებაო. პატრონი არ არჩევს, როკავს და სხვაგან ხტებაო, ერთურთვის გადაბრალებით სამართალიც ხდებაო. სამშობლო მონატრებულებს სახკარი აღწდებაო, ვაში წარსულისთვის ომში გმირულად იყვებაო, ჩვენი სამშობლო ბედკრული უომრად სხვებს ბარდებაო, სურსათის ფასი გაზრდილა, ზოგი შირშილით ხმებაო. ახალგაზრდა დათმობს. ბავშვი არ იბადებაო, მოხუც დამაშრალს პენსიათვის ბოლო ენადრებაო. შვილი და ბოღმა ბატონობს ძველი დრო ენადრებაო. დილას გავცხელით ფიქრებით ეტავი გათენდებაო. და ამ ფიქრებში დავბერდი, შვილებიც დამიბერდაო,
იქნებ გავზარდოთ მამალი გვაუწყოს გათენებაო, იქნებ წიწილაც გავზარდოთ საზღვრები გამთენდებაო, მაღალი ღმერთის წყალობა ქართველ ხალხს წაადგებაო. იმდურად გათხრული მამული ღვთისმადლი წამოდგებაო, ისე ვიხარებს ლუხმი ფაზერ შემოდგებაო, ისე ვიხარებს მტევნები, ისევ დამწურად ღვინოსა, ქართველმა უნდა ქართულად სუფრაზე მოიხილოსა. ხარობდეს მარაგდის ველი, სიმთვრით გორავდეს მტერიო, ყველაფრიც მოღალატესა ზურგსას გვიოდეს მტერიო, არად ხარობდეს მამული, მრავალი კარგის მქნელიო, დახვალსა დღესა მივანდოთ, ამბები ქვავსა თქმელიო. ხავშემოქმედი გოგონა ხატებს წერს და მეცეც წერს. ამდენ დაპირისპირება ორიენტაცია საერთოდ დასრულებას სპასეთისკენ თუ ირანისკენ და თომაში ფანტაზია აი ამ დაპირისპირების დროს ორივე დიდი ორატორი და საბოლოოდ გაიმარჯვა ფანტაზია და გაიმარჯვა ორიენტაცია და მართლაც ეს მოყოლაზე სწორად გადაწყვეტა საქართველოს საზოგადოება წამდეს ევროპის და სხვა ალტერნატივა საქართველოს და ამაზე ფიქრიც ეთქია. Ora ეხება სამაყო ფაქტს ჩვენი ქვეყნის ისტორიიდან. მახსოვს ამაზე ერთი 30 ლექსი დავწერე. ახლა ის რომ ფასმაკრებმა მეორე საუკუნეში რომ მეგობრობდა იმპერატორთან და იყო რომის მოკავშირე და სწორედ მარსის ველზე პერმასტრატორთან ანგელოზი ხომისი კანდიდატება ჩვენს კანდიდატება და დაშევიდეშები ჩემოვიდნენ რომში და ესპანეთის შვერთა იმპერატორს მარკერდა დაუხადა და იქ ბელონაშვილი იყო სადაც სამხედრო რასპატილებს როგორი მომისდა და რაღაცა ერთ-ერთი ლექსი ამასვიდა ამ ფაქტს ეს რაც ვარ საზებრობელი რაღაც საოცრად ჯანმრის პრაქტიკა ну თუ სამშობლო მხოლოდ ეს არის მარტო ლათლათია და მარცხება ჩვენ არ ვიყავით ფარსად ანობით და შურის საფრთხეს სასწრაფო ვაკრავდით და ერისკაცებს ჯვარზე ვაკრავდით სოფიკი ხონხით სასწრაფო გოდებდა ხალხი ეს რა მოდისო ისის ხომ გვახსოვს აგერ ჩვენ თვალწინ ჩრდილოეთიდან მზეა მოდისო მაგრამ ხონხო ხახული ფერმი იყო გელათი იყო ვარძია და ინდოეთის კალიფის ლოდი ერეკლე თავის ხულიდან გასწია გვეწერა ხერებზე ძლევა დიდგორი ჩვენზე ხმამაღალ ლეგენდებს გზავნდნენ რომში ფარსმანის დიდთან დაკებას ბელონას ტაძრის სვეტებთან გამდნე ხან დალუღანდის ლეწავით კარებს ხან თავიც კი ვერ გადაგვერჩინა ვიყავით მართლა ხნედა რაინდი თუ მონის ხუბში შვიდად გვერდინა და მტრის ნახვარზე უფრო გზარავდა მომისნებული მოკრის ისარი ისე მდივარ გოჩიც არჩევა შვილებს კანკელთან დასაფიცარი ესაა ცაზე რუბელი რაღაც საოცრად ჯანმრთელად წვევა ნუ სამშობლო მხოლოდ ეს არის მარტო ტკივილი და მარცხება და შინდისფერი შინდროში სადა სამრევლო ოკეანეში ტივით ჩანს მიწა სათველო უნდა იფიქრო თავი ხვალეს როგორ არჩევო ხმასონ ჩააგდე მაშინ ხელი ქართველი ესეცი დაწერე ემიგრაციაში, რომელიც გავიდანან წერილი და მივხვდი არც ისე სუსტები ყოფილა ქართველი გადაყალიბდა.
საერთოდ ეს ყოველთვის სადავო თემაა, რომ რატოია თავის სუსტის გიზი ჩვენზე ამას უკამათო. ზოგადად ეს ტექსტი ეხება ქალებს, ცოტა ისეთი მოსაზრებაა ქალის განაწერილი, მაგრამ როგორც დავინახე ისე დაწერილი. რა კარგი იქნებოდა ყოფილიყავ არწივი ზეცა დაკრული, ვერ შემეშინებდა ვერც სიმაღლე და ვერც ძლიერი კარტეფილი. რა კარგი იქნებოდა ყოფილიყავ ჭრილი ფართმატებებელი. ცხოვრება მექნებოდა მშვენიერი სამი დღეც გაივლიდა მეუნება. რა კარგი იქნებოდა ყოფილიყავ ცივ მორაგრაკ წყალო, წყურვის მოუკლავდი მოწყურების მეტყოდა. იქნებ ყოფილიყავ ცისარტო ანდასვა ურჩებინებული. იქნებ ყოფილიყავ წვიმი მაქრილი ან ცეცხლი, საშიში მოვიზდიზე, მაგრამ ღმერთმა ქალში მქნა. ძლიერი ნასი საკმეულის ცეცხლის წვიმის ცისარტერაც ჩვენში ამ პატარა სახლში. აწევის სიძლიერით დავიქვეხნე, ბევრისთვის ვიცი საფიცარი. თუ მინდა წვიმაშიც დავიქნე, მადლობა ღმერთო რომ არსებსა და გამახსენდა ეს ქართული მოკლეობის შემოწმებული არ არის აქნა. ასე ამბობდა სპარსეთში, თქვენს საფრანგულ ქართველ. რაც უნდა არჯერ მაწამო, მე არ გავხტები სპარსელი, ხეზე დამკიდო, ქვეშ ცეცხლის შემითო, ისე წოდე, მაშინაც ვეთქვი ჩემთან რას, მე ქართველი ვარ წოდე. ძალიან ჩვენთვის ასეთი ღონისძიებები მნიშვნელოვანია. კივილამდე ვტკივარ, და მინდა ყოველი დღე ისეთ ედება, რომ ვფიქრობ, რომ საქართველოში ის დაუბრუნდები და ღვთისწყალობით მინდა, რომ ყველა თითოეული ჩვენთან გარდა მთელი საქართველოდან გამოსული ემიგრანტები დაუბრუნდეთ და ავაშენოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ დაუბრუნდებით ავში. თქვენ ხართ გადანახული განცი საქართველოსთვის, რომელიც აუცილებლად უნდა შეეშოროს საქართველოს. იმიტომ რომ თქვენ მხოლოდ ცივილიზაციაში ხართ, ჩვენ ერთად უნდა შევაერთოთ ქართული სული და ევროპული ცივილიზაცია და აი ამითი თქვენგან ხარდაჭერას ყველანაირად ერთია, რომ თქვენი სახელმწიფო პოლიტიკა არ იქნას ემიგრანტებთან, ამაში ვალშია ყველა დიდი მწერალიც, მსახიობიც, მუსიკოსიც და ჩვენი ქართული თეატრიც, რომ ჩვენ ისეთი ვერ ავსახეთ ეს ჩვენს ნაწარმოებებში, როგორც თქვენ იმსახურებთ ამას და ეს ისეთი ცნობა, სამშობლოს ცნობა, თავზად დამცენთენიუს ჰომეროს ერთ ადგილას უწერია ეს თავის ერთ-ერთ თავის შედევრში, რომ ნიფა კალიფსო ეუბნება ოდისევს, რომ დათმე სამშობლო და უკრებას მოგანიჭებოდა, მან უთხრა, რომ თავისუფლად გაახსენდა, ითაკას ყვავი მირჩენია თქვენს დარობას. აი თქვენი სამშობლო თავგულში, თქვენ ამ სამშობლოს ატარებთ ამ გულში და ესა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ იქ ვთქვათ ათონის მთაზე, იქ რუმინეთში, იქ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ყავდა ჩვენი წარმომადგენლები და იქ ჩვენიდან საქართველოს და ინახავდნენ საქართველოს და მის სულს ინახავდნენ და თქვენ რამხელა ისა გავთავისთავად მისია, რომ არ თითოეულ ქართველი საქართველოს იქ გამოჩნდება დაუშვათ. და ესა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ახლა ამდენი რამაზე ხარისის ახლა ჩემთან მოძალებული და ერთ დღეს წავიდრობ სიყვარულზე ეთნიკში დასასში ვიყავი და ერთი რომელიც ხალი ლოცულობდა და რაღაცა შეძლო სიყვარულთან პარალელი გავარდნებო და ხოდა მე ეს გადავიდა ძალიან მისტიკაში გადავიდა, აიცი ამაგებოდა წავიდა და ბეთლემში ბამე შვილი ესო ღვთისმშობლის შვილი თვალები და სასუფეველის კარების იქი ფრესკები ჩანდნენ, ოდნავ ქალები ჩაჩუქილი და
ხათთა ღვთისმშობლის ზეცისგან მოძნი წყალებას ხანთი იბადებოდა ჩვენშიც იესო უფლისკენ პირველ ნაბიჯებს გამდი სადახარახლა მომეძის ბოლოს ან სადმიყვები ცხოვრების აღმართ ამყოფისათვის აღმენებელი თქვენი და ცაში არწევდეთ არბას სადახარახლა ან ვისმე ფიქრი დილამოდის თუ ღამე თენდება ეთნენი ღამე შვილი ქრისტო საქმების სუნთულად სენდება მიდიოდა ჩtildeით ხდებოდა გადაუნებული როდივით და არ მივონ ხალი იყავდა გუზად ერთვა რომ ერთ უცნაურ პოეტს უყვარდი ჩემს სამშობლოში მიგრანტი სამშობლოს ერთზე საქართველოსა არ მექმეოდა ზაგრები თქვენი სუნთქვალო ვერჩინი ყოლოდა თქვენ სათმელი ხართ და დასმული და კივიც ვისაც გვერდს ვერ აუდი და ჩემი ჩემთვის საფრთხეს ფრესკა მარტივი დღესასწაული აუცილებელია განმეორება განმე მასალებიდან და კიდევ ახალი მასალებს რომ შექმნით იქედან. განმეორება ისე Καλή φάση είναι τόσο κάτω να μην το τσάβετε με ένα τρόπο შეგვიძლია ახლა უბრალოდ დავუსტარეთ რეპეტიციას და მივიწავდით. როგორც გინდათ და როგორც მე გავიგე და გავაცილე. მე გრამატიკას treba. ხოდა თუ კი არა მარჩება გიყუროთ სახში ეცადე. Tu passes au début d'un travail. Salvador Lualani Jarates, რომელიც გახლავთ ესე იგი ქართველი მიგრანტი, როგორც განგელი ისტორიული მეცნიერთა დოქტორი მილანში და არჩევი მეგობარი მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენელი და მე რაბინატორი საზოგადოების ხელმძღვანელობა მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენელი ვართ მეგობრობთ ერთმანეთთან და მისი მხარდაჭერით და გადაგონია ჩიკოვასთან თვითონ მადლობა თქვენდელი კულტურის და ჩვენი ასეთი მიმოწერებით უნდა ამ შეხვედრების გამო და მე დიდი მადლობა ვთქვა და ყველას უნდა მიდიადო დიდი მადლობა მითხრა და მე ლექციას ვთქვა ახსარებას და შემდეგ თავის რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ პირველად ვარ გადაგამოცა ლექცია და Nas metri mama ვერ დავაცვებულები წოთი სოფელთან ჩემ წამწვარი გეზი აუჩთა თან გზებს საუგლეს ჯიბში ყავ ჯიბში ბედია თქვენ რაც ვიცობრიე წელიანი სოფში სულამიწეცა ფიქრის სამარი ვერ ჩავდგე მე სესიყო ალიფში ვერ ვამზეულე სამარი მამა იქნება ეს გაჩრდილი და მინაში მინა დავაცეცები სანთლების შუბზე ლურჯი ბიბლია თითქოს ის შემკთა სამოსლეხები სხივიცა სტრიქონ ლანდალდა სწუხდნენ ქარები მელი თუ მალი და თაქვენ მედო უფლის და ნიცა ზისტი თავსასტუმარი დავდივარ ასე დიდი ვაცეცები და სულში წრემლის დამატდა ზღვარი და ერთის ციდა სტრიქონისათვის
რამე დამატება ამში ხანდახან თითქოს სივრცე ნამდვილი წამში ჩემთო არწი უხმოდ დამთავრდა რას მეთქვი მამამ როცა თავები სულს ძლივში ვიბრუნებ დედის საფლავთან გარჩენილი ვარ ცხოვრების ჯვარზე ხორცით წოდებდა ლექსით მარხულო ახლა ცრემყინულ დილგზე დავა ვით მისლი ბინდში ნაფერხთავები და გზას ცისკრისკენ ვიყვალავს მამა იესოს თვილი წყარები ცრემლის მძიებად თორდა რითმების მიერ ხარში დამთავრდა ლექსი ზოგისთვის ძეგლი ხოდა ზოგისთვის საძმო ციეს საფლავი შენ კი რაც ვარცმა ვიტყვა შანზე სიტყვებით ბრანდვას რომ ვერ ეხსენები დიდ ბატონების დიდ კავაზე დადიხარ შენი განთი ესერი სტრიქონის შუბი გეკრა სამა ვარცმასნო ვარცმის ბალატოს ლექსი ხილვა იყო თუ უფლის დაგეცვა სულში შადნა პირველი ლექსი ჩამოისამხრეს მის ვერვახს როცა ცაც პირველ სტრიქონს არავდი და ლეგაკულად სამუსაკო მეტაფორების და გარავი ბავშვმაცი წოდი სისხლად როდია არნასის კართან ღვთისთა სატანი რომ პოეზია ციტურმენია დიდგოვის გარე გადასადა და ერთი ემიგრანტებს რომელსაც შესაძლება ჭირდება თუ სამშობლო რა მაგრამ რადგან ეს ნაწყვეტები ეხება თავად ეთერში ამიტომ ამბობ ამით გამოტოვებ სამშობლოს მისლი ფიფქივით დაკრა ვითხრმობის ფერად სიზმართან იგი სონა სულში რომ გამძივით ჩარჩა ობლის რემლივით სუფრა იგი სამშობლო ერდა ფიქრები ოხრა აწყოს სევდა სადა გმირი თქვენ ვატიკანის კედლებთან ოხრა მე ჩემი სოფლის წყაროსთან ახლა მზე ქართლის სანახებს გასდა ზედაზნის საზრე მთვარეა დიდი ჯერ გვერდებს ისე თოთო განცდა ჯერ ხომ ადრია თვალებზე ვინდი შენდობა ყველა ნამული თողოს ვინც ამის სულში მალი პატარა ამ დიდ ქვეყნიდან ჩემი სამშობლო მოხუცდები თუჩას პატარა დედა სიზმარშიც ისწორებს საბას მამას ჭიშკრისკენ უფრია თვალი ვერცერთ ოქროზე რომ ვერ იცლება ისე გლია სამშობლო წყალი იგი ნამდვილად ერთი ვიდა გაგატანა საქართველოში გაჩენილი ქართველებისთვის, ვისაც თვალი საემიგრაციოსკენ უჭირა, როდის გამოიქცევა და ჩემი სიტყვა თქვენამდე ძალიან პატარაა, იმიტომ რომ თქვენ ამხელა პოეტ ადამიანს ჩემი რა არის, მაგრამ მე მაინც დაგაბარებთ. კი ბატონო, შეიძლება. დაგაბარებთ. კი ბატონო, ჩემს საერთოდ რო წავიდო, ვიქნები პოსტალი უნდა წავიდო. დაგაბარებთ. პოსტალიები როგორ გიკეთებთ? არა, გავიქი. თუმცა ჩვენ აქ პოსტალიების ვიყავს, თუმცა. კი ბატონო, ეს ძალიან ძალიან ბიზარი. ხო, ასე ჩემს წერილს ვატყარ ძალიან გულიან დღეს. მისი სიტყვები რომ გულის არკუჭიდან გულის წვერამდე რომ არ არის. აი დღეს ვატყარ ჩემს სიტყვებს. არ წახვით. დამჯერი არ წახვით. გზები არის უსასრულო. უკან ვეღარ დაბრუნდები თუნდაც ცარო მთლად დახურო. სიცივისგან სული გული რატომ უნდა გაახურო?
წახვიდე ბევრი ცხრემლი არ დაწურო. ხლა მეტყვი შემოწადი ცხოვრება გაიკაფე შემომხედე მეგობარო გული ხილით გავიკაფე წლები ჩემი სილამაზის ხვის საყდარში ჩამოვკაფე რაც ვაკეთე ნული არის აბა რისთვის გავისაჯე დედა დაო ჩემო შვილო დამიჯერე არ წახვიდე და სხვას არ მისმიე შვილო არც ფურცლები გასცვივა და ულჩამყდარმა დაიჩილოს ცარიელი ვარდის ტოტი არ არის მისშვილოს დამიჯერე არ წახვიდე უცხო მხარეს ზოგჯერ სახში დაბრუნებულსა შვილი აღარ მიღებს კარებს კათარზეში იცხოვრებ და ცრემლიანები ზღვას თვალებს მაშინ წავედ დაინანე რომ წამოხველ უცხო მხარეს კიდევ ერთი მადლობა ყოფილა ჩემი სალამები ჯერ გოსკავილის თეატრში 60 წუთი და 70 წუთი